heard that it was successful. So I'm very glad that you came to Tbilisi. ბალტიის ასამბლეა არის ძალიან მნიშვნელოვანი საპარლამენტო სტრუქტურა ჩვენთვის. მნიშვნელოვანია ჯერ ერთი იმიტომ, რომ ბალტიის ქვეყნები არიან ჩვენი ძირითადი მხარდამჭერები, როგორც ქვეყნები და როგორც სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წევრები. ბალტიის ასამბლეის საშუალებით ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი დამატებითი არხი კომუნიკაციის სხვა ევროპულ საპარლამენტო სტრუქტურებთან. ის სხდომა ბალტიის ასამბლეის მორიგი ჩატარდება ნოემბრის ბოლოს ვილნიუსში, სადაც მეც მიწვეული ვარ მონაწილეობის მისაღებად და ბუნებრივია მე მონაწილეობას მივიღებ და შევეცდები ჩვენს ბალტიელ მეგობრებსაც მივაწოდო დეტალური ინფორმაცია თუ რა ხდება საქართველოში, რა პრობლემები გვაქვს და სად გვჭირდება ჩვენი ევროპელი კოლეგების დახმარება და მხარდაჭერა.